მოგესალმებით, ჩემო ლამაზო დიასახლისებო. დღეს მოვამზადოთ ქათმის გულღვიძლი ტაფაზე გემრიელად დაბრაწული. პირველ რიგში გავრეცხოთ ქათმის გულღვიძლი და მოვხაშოთ. აი აქ ხედავთ ვიდეოში, რომ ქაფს რომ მოიყენებს თავზე აუცილებლად მოხადეთ. შემდეგ გადავწუროთ და მოვათავსოთ ზეთიან ტაფაზე და დავბრაწოთ, რომ დაბეწკინდეს კარგად. მინდა გითხრათ, რომ გულღვიძლი იყო 500 გრამი. დაახურეთ თავსახური, იმიტომ რომ ცოტა შხეფებს ისვრის შეწვის დროს და რომ არ დაიწვეთ და არ დაგისვაროთ ირგვლივ ყველაფერი. როდესაც ნახავთ, რომ დაიბრაცა კარგად, დაამატეთ ერთი პატარა არყის ჭიქით ღვინო და აცადეთ, რომ ალკოჰოლი ამოშრეს. როგორც ხედავთ ვიდეოში, აი ალკოჰოლმა დაიწყო აორთქლება. ეხლა დავამატოთ დაბქვილი ნიორი, გამხმარი ნიორი. თქვენ თუ არა გაქვთ ნიურის პუდრი, შეგიძლიათ ჩააჭყლიდოთ 2 კბილი ნიორი. დავამატოთ აგრეთვე ორეგანო, სადღაც 1 ჩაის კოვზი, კოვზნახევარი, იმიტომ რომ ძალიან უხდება. კიდევ ყველა ინგრედიენტი კარგად აურიოთ ერთმანეთში და ეს ჩვენი ქათმის გემრიელი ღვიძლიც მზად არის. ვაცადოთ ახლა ცოტა ჩაშრეს, მოვაყაროთ მარილი. თუ თქვენ გნებავთ, აგრეთვე შეგიძლიათ უქნათ მწარე წიწაკა ან შავი პილპილი. ეს თქვენი გემოვნების და მიხედვით, როგორც თქვენ გნებავთ. აი ამ დროს სადღაც 2 წუთი ისე გავაჩეროთ ტაფაზე ჩვენი გულღვიძლი, რადგან ამოუშრეს სითხე კარგად, რომ არ იყოს აი ესეთი ძალიან წვნიანი. აი აქ ხედავთ უკვე ცოტა ამოშრა სითხე და შეგიძლიათ უკვე გამორთოთ. გემრიელად მიირთვით, არის მართლაც უგემრიელესი და სადღაც 3 წუთში უკვე ეს გემრიელობა საჭმელი მზად არის. თუ მოგეწონათ ვიდეო დაალაიქეთ, რადგან თითეული თქვენთანგანის ყურადღება მე ძალიან დიდ სტიმულს მაძლევს.